მოგესალმებით მეგობრებო. ორი თვის პერიოდში დამიგროვდა წარიელი კოლობები პროდუქციის ენეილის. ანუ ეს ნიშნავს, რომ ეს პროდუქტი მე გამოვიკენე და რა გამოვიკენე და ჩემი შთაბეჭდილება მინდა მოგიყვეთ. გაგიზიაროთ. ანუ მე დავიწყე გაცნობა ენეილის პროდუქციის ამ ბოქსით. ეს ბოქსი არის დეტოქსის ბოქსი, სამი ნაბიჯია. ანუ ორგანიზმს წმინდავს. სამი ნაბიჯი, პირველი, მე წარიელი კოლოფები მაქვს, როგორც ხედავთ. პირველი არის ნაცლავის დეტოქსი, მეორე ღვიძლის დეტოქსი, მესამე თირკმლების დეტოქსი. არის კოლოფში 40 კაფსულა, ორი უნდა დაილო დილას, ორი საღამოს, ანუ 10 დღის კურსი. მე გამოვიარე ორგანიზმის დეტოქსის. შეიძლება სხვათა შორის ასე ცალ-ცალკე გამოწერა, შეიძლება ასე ბოქსით, ერთიანი ბოქსის გამოწერა, როგორც ვის ურჩევნია. არის მცენარეულობის გამო, ანუ 100%-ით ნატურალური პროდუქცია, არანაირი ქიმია და შედეგით დავრჩე კმაყოფილი. ამის მერე მე რა მომწონს, რა გავსინჯე, ბიოდრონი. ბიოდრონი პრინციპში ყოველდღე ვიკენებ და კიც ვწერ სტორიში ვდებ, ჩემი ყოველდილის რუტინა. ბიოდრონში არის 28 დოზა. ეს არის ადაპტოგენი, საუკეთესო საშუალება, რომელი ამაგრებს, აძლიერებს იმუნიტეტს და ხსნის ალერგიას, ნერვოზს, ანუ აძლიერებს ფიზიკური და მორალური ძალა ანუ ძალიან ეს არის მოკლე ინფორმაცია და რომელიმე პროდუქტზე თუ დაინტერესდებით, მომწერეთ, მე სრული ინფორმაციას გამოგიგზავნით. ანუ вот სამი კოლოპი. პრინციპში გავიდა ზუსტად ორი თვე ნახევარი, რაც ვიკენებ ენეილის პროდუქციას. სამი კოლოპი მაქვს ცარიელი მეოთხე დავიწყე. ეს პროდუქტი მარტო მე კი არა, მე და ჩემი მეუღლე ვიკენებთ. ანუ მეუღლესაც ვასმენ ყოველ დილას. შემდეგ არის Drain Effect-ი, ეს არის დრენაჟის სტიკები, ანუ შეშუვებას ხსნის, ლიმფას წმინდავს და ყოველ დილას ვიკენებ ამ პროდუქტს. ძალიან ვარ კმაყოფილი შედეგით, ყველა პროდუქტით პრინციპში რაც გამოვიკენე. ანუ მაქვს ოთხი ცარიელი კოლოპი და მეხუთი წილივა უკვე სხვათა შორის, ნუ ჯერ არის იქ. არის ორინაირი გიმოთით, ეს იაგოდნა ხილის გიმო და ეს არის ფიტნა და ანუ რა ვიცი, ორივე სასიამოვნო გიმო არის, ნუ შედეგიც არის საუკეთესო. სხვათა შორის კიდო წონის დაკლებას უწყობს ხელს, წონის დაკლების დაწყება უწყობს ხელს. Так, შემდეგი არის ამნაირი მეორე კოლოპი, სხვათა შორის თუ მე ორი კოლოპი ამ სტილის გადავაგდე, რაც ხანაირად არ მიპიკრია, რომ უნდა დამიგროვო, მაშინ არ ვაპირებდი ამ ვიდეოს ჩაწერა და მერე დავაპირე. ეს არის კამპეტები, პინიკი, ნუში და მიწის თხილი. არანაირი შაქარი, არანაირი გლუტენი, ანუ იდეალური. თბილი ულობა, რომელი უხდება ორგანიზმს და არანაირად არ აზიანებს, ზედმეტი შაქრის მიღებით. გავსინჯე კიდო მომიწონა ბატონჩიკები, შოკოლადის მიქსი. ესეც არის ხილი შოკოლადში, ძალიან გემრიელია, უგემრიელესია. Так, ეს კოლოპები ცარიელი კოლოპები მაქვს, მაგრამ თვითონ პატჩები მაქვს ჯერ ორინაირი პატჩი მაქვს, ანუ შავი და ოქროსფერი, ცოტა სხვადასხვა ინგრედიენტების არის შემქმნილი, ორივე მომწონს პატჩები. კარგად ბოტოქსის ეფექტი აქვს, კარგად აშორებს შეშუპებას, უხდება ნაოჭებს, ანუ ასწორებს ნაოჭებს, ანუ ძალიან კარგი საშუალება ჩვენი პატჩები. დანარჩენი არის ფუნქციონალური კვება. ეს არის კოქტეილები, რომელი არის როგორ ვთქვა, ანუ 100%-იანი კვებას მაგიერი. ანუ ერთი ინჯირის მაგიერი, 200 კილოკალორია აქვს ყველა კოქტეილს, შიგნი არის 7 ცალი, ასე. ან არის კიდო 15 ცალიანი. არის სხვადასხვა გემოთით. ძალიან მოსახერხებელია სადმე რომ მიდიხართ, ან მაგალითად სამსახურში რო სადილის მაგივრად მიიღოთ, ორჯერ დღეში ვიღებ, ყოველ დღე არ გამოდის ორჯერ, მართლე რო გითხრათ, თუ გამომდიოდა უფრო მივიღებდი შედეგს, მაგრამ არ ვაწუხებ ჩემ თავს ზედმეტად, როგორც გამომდის, ისე ვაკეთებ. ანუ ერთი, ორ ჯერ დღეში. ვცდი ყოველთვის რომ ორჯერ დავლევ, მაგრამ ყოველთვის არ გამომდის. ანუ დავიკელი 5 კილოგრამი, ძალიან ვარ კმაყოფილი, აი ეს ნელ-ნელა მივდივარ ჩემ მიზანთან, ჩემი წონი მიზანთან, წონის და თან კომფორტულად არც ვშიმშილობ. თან კიდო კოქტეილებში შედის ამნაირი ანტისტრესის ინგრედიენტები. ანუ ყველანაირი რაც სჭირდება ორგანიზმს, მინერალები, ვიტამინები და კიდო ანტისტრესის კომპლექსი კიწერია. ანტისტრესის კომპლექსი, რომელი ანუ შიმშილობას ვერ წგნობ და ძალიან კომფორტული გამოდის წონის დაკლება. სხვათა შორის ერთი კოლოპი კიდო მაქვს, ახლა უკვე ავიღებ. ანუ დღეს დაიმატა კიდო ერთი კოლოპი, ცარიელი კოქტეილის. ანუ როგორი გემო აქვს? განახებთ ლატე, ანუ ლატეს გიმო აქვს, რძე ჩირდება ამ კოქტეილს. ეს კოქტეილი შეიძლება რძეში უნდა შეირიოს, შეიძლება წყალში, მე წყალში ვაკეთებ მანგო გემოთით. ანუ ზოგ კოქტეილებს სჭირდება რძე, ზოგში არის უკვე რძე შერეული. ფინა კოლადა არის ანანასი და კოკოსი, ზაფხულზე ძალიან უხდება ზაფხულს და სიცხეს, ესე სიამოვნოა. ამ კოქტეილებში არის უკვე სმარტგოუში რძე შერეული, ეს არის Irish cream-ი, ვინ იცის ბეილის ლიკიორის გიმო, მისი გიმო აქვს, ძალიან სასიამოვნოა. ფისტაშკა რძე შერეული, ცარიელი კოლოპებია ეს კიდო ფისტაშკა. და გამომელია კიდო კარბოლაიტი, კარბოლაიტი ძალიან მსიამოვნებს, ქვიშნის გიმო აქვს. თან ყველა კოქტეილს აქვს 200 კალორია და ამ კოქტეილს 100 კალორია აქვს. ანუ ნაკლებად არის უგლევოდები. შაქრის გარეშე 100 კილოკალორია კი ვთქვი. ანუ ამას ესეც წყალში იხსნება და ძალიან მსიამოვნებს სიცხეში. ანუ ეს პროდუქტები, რომელი მე ვიყენებ, უკვე გამოვიყენე უფრო სწორად, რომელი ვიყენებ ამას გარდა სხვადასხვა პროდუქტებს ვიყენებ, მაგრამ ჯერ არ გამომელია და როსაც დაცარიელდება ქოლობი, მერე კიდო ალბათ ერთი ვიდეო ჩავწერ. თუ გექნებათ თქვენ რამე შეკითხვა არ მოირიდოთ მომწერეთ, სრულ ინფორმაციას მოგაწოდებთ. ანუ ეს არის პროდუქცია, რომელი უხდება ჯანმრთელობას და ძალიან კომფორტულად ვის აქვს სურვილი წონის დაკლების, კომფორტულად შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ფუნქციონალური კვება და წონა დაიკლოთ. ანუ ვილოდები თქვენ კითხვებს. მადლობა ყურადღებისთვის.